ნაცვლად ჩანაწერებს მაყურებლებმა დღეს გადავიღებთ SkyWars Laboratory HyperX-ის ოფიციალურ სერვერს და მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ ენდერპელი ხმალი ეს. ო, ისე წაფა ჩავიჭი უკვე. ვერი მაგარ მუხამზე ვარ მეგობრებო დღეს ეს. ო, და კაი ბრონი გვაქვს. და ჩამოთ Golden Apple-ი. და გადატელეპორტირდი ჩვენში. და დავლოდ შეესწევი. ო, кайა, кайა. ენდერპერლები. რასაკურა დავიწავით კომ. ჯონდობა, არა. ჯონდობა. კარგი მეკორება უჭო ვინდობი, მაგრამ რა გამოაწვე ენტერი. ო, кайა, ფლევი. ავიღოთ ეს. აჰა, ისე იგივე შარვალი. და когда телепортирует безумный база с это джанта а где кай о диаго бичо па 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 теме тебе ари теме теме тимში იყვნენ თუ რა არის ჯონდა ვა ой мерза ой მე ვთარე ფილდა ჯონდა ვა ამი შო ვარდი FPS ატომია აჰა, кайა. ამე კანიტები არ არის, ავიდე დევით და მე კეთილმოდეს ცენტრში. აა, დავიდეთ, აფრთხილად ჩავიდეთ. მე ძირო მოგვეყენო და წავიდეთ, კომბო, ვიდ, მოდია, გიჩო სადგურს არ მოდი. ჰაჰა, მოდია, გაჩეში იყურე, მოდი. მოდია. მოდია ჯანდაბა. ой მე ხა კარგი გაიქცა. კარგი რა შეჭია თუ შეუჭო. აჰა. ო რეფილი кайა მაგ ჯანდაბა. ჯანდაბა გავიქცი. კიდე ვაი მე. აჰ, კიდე кай. ჩამოთ Golden Apple-ი, ქუდი გამოვიცვალოთ და მეთქი ჩავარდი და დავიდეთ ცენტრი. ო, შარვალი кайა. Just play. ო, მეგონი ძალიან кай ბრონი გვაქვს. ეს აია, შეტევი და refill და ვაგრა. ეს არის ჩვენი ნიჩავი, რომელსაც 10 თაგდება იქ. გაუპოტოთ ყველა. გორბის. აი, გთვით ვანებოთ. მე დავარვა ისევილი და მოდი შეჭი დიაფერი. მოდი დავიღოთ ბრონი, რომ სხვებს არ შეხვდეს. კაი ბრონი. და რეფილდა ისო, ძალიან რეფილდება უკვე. 25. ამ შეიძლება და ტელეპორტიდე და მოდი აქა შენი მოდი აქა უნდა მოკლა. ოი მე სადო ის როლედ. ო, ჩამი დროზე. დავი კომბო. მოდი აქ ბიჭო სადგარ ვიხარ შენ ყურებ და გაჭრი. და ბოჭან და ბო. და ფაიქცა თუ გოლი ჩავარდა, ხო? კალბო. ჯანდაბა ჰაკერი. ჯანდაბა. ჰაჰა, გავიმარჯვეთ მეგობრებო. დამაგარია. ვიქტორი. და შედავიწყე ჩემი ხელი და ვი ესე кайა, ეს აქ. ავიღოთ ეს. ჩავიწოთ ეს. ой вот эндерис маркали вот сейчас плейти вот так когда телепортирде диметя мовигеб там хелсат я занзадавли хели иго ой мне да винмовида ой ми ра окей ჯანდაბა და შემდეგი ხელი ვაგრძელებთ ესო. ო, кайხვალია.
es cuál, cuál es, uy, la que no se ha quedado, ya lo veré que no se ha dado. John Golden, ahí pulida, cada teleporte de dedo. No me escucho, lol. Ahí. No sé si habéis comentado ya, ya. Todo, cae momento, ya, John Tapa, mom, cales, fuck. Cargit. Ahora usó ese carácter y va a que se yo andaba loco en un casino, casi. ¡Oíme! ¡Oíme, lol! ¡Uf! ¡Cada uno! ¡Todo ahí! ¡Opa, opa! ¡Tres lagas! ¡Joder, igual! ¡Máquina móvil de la joder! ¡Yo andaba! ¡Dai, tres va a ser de aquí, Heli! Así que tengo un código bolo, Heli. ¡Ya! ¡Oti! ¡Otri! ¡Sami! ¡Ori! ¡Erti! Chau, ida. Chau, ida, caia. Chau, luto, topa, opa, caia, insevia. Combo. Da cargi te vengo por el podcast y sube si otro monje toma de su video, da like it, da comentario, da share, da video, si carga, caga de leva y que leva.